გესალმებით მეგობრებო, მე ვესალმები გირჩი ტივის როგორც Facebook ისე ტელემაყურებელს. ეს არის გადაცემა პოლიტიკური აგორა, მე ცოტნე კობერიძე ვარ. ჩემთან სტუმრად არის ბატონი რომან გოცირიძე, ცერნაცულ მოძრაობის წევრი და რაც თავარია პარლამენტარი და პარლამენტის დეპუტატი. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთან საუბარი პოლიტიკურ აგორაში და მადლობა პირველ რიგში რომ მოხვედით ჩემთან და ვისაუბრებთ ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე. მოგესალმებით ბატონო რომანი, იმის გარდა რომ წინასაარჩევნო გარემო და ცხადია ეს საარჩევნო თემები არის მნიშვნელოვანი, აგრეთვე ვერსად ვერ გავიქცევით ეკონომიკურ პრობლემებს. ყველა ველოდებოდით რომ პოსტ კორონავირუსის პერიოდი იქნება რთული ჩვენი ქვეყნისთვის, მით უმეტეს, ნუ ზოგადად სოფლიოში ადამიანებს შორის ურთიერთობები გართულდა, ხო? და შესაბამისად ცხადია ეკონომიკა მნიშვნელოვნად ეგ არის, ხო, რესურსების გადათარგმნა, აქ ადამიანებს შორის ურთიერთობა და მისი გადანაწილება ამ რესურსების და ამას პრობლემა შეექმნა. თქვენი აზრით რა არის დღეს მთავარი პრობლემა? Проблема ქვეყანაში ეკონომიკური რისი შეცვლა შესაძლებელია და რასაც ახლა არ კეთდება და გაკეთდებოდა თქვენი აზრით. უმძიმეს ვითარებაში ქვეყნის ეკონომიკა ამას ყველა კვლევა ადასტურებს, აი სულ ბოლოსაც გამოქვეყნდა იფსოსის კვლევა. ფაქტობრივად შოკშია ხალხი, სადაც კი სიტყვა ეკონომიკა ნახსენებიან სოციალური ნაწილი ყველგან კატასტროფულად უარყოფითი რეიტინგი აქვს ხელისუფლებას და საბოლოოდ ვერდიქტი ასეთია რომ ამ ხელისუფლებას არ შეუძლია ეკონომიკური მდგომარეობის გამოსწორება. აი ესე როგორც 2-2 ნებისმიერი ადამიანი ქუჩაში გაჩერო 100-დან 99 იტყვის ამას. ვინაიდან ამ 8 წლიანმა საქმიანობამ ამ ხელისუფლების აჩვენა რომ მათ არ აქვთ უნარი ეკონომიკა მართონ არ ყავთ კადრები არ აქვთ არავით არის ცოდნა არის ასე ვთქვათ ძალიან სუსტი მენეჯმენტი ივანიშვილის პირადი ასე ვთქვათ მოსამსახურებით არის დაკომპლექტებული ხელისუფლება სასამართლოები და ასე შემდეგ ანუ დასკვნა არის ძალიან მარტივი დიაგნოზი ნული ეკონომიკური ასე ვთქვათ ცოდნა და რესურსები რომ ქვეყანა გამოიყვანონ მაგრამ მეორეა ის რომ დღეისათვის ფაქტობრივად ჩამოშლის პირას არის ქვეყნის ეკონომიკა და პანდემიის პროცესში ჩვენმა ეკონომიკა მიიღო ყველაზე დიდი დარტყმა. აი, როცა ამბობენ რომ კორონავირუსი ყველაზე მეტად ვნებს იმას, ვინც სუსტია. და უკვე ყველამ კარგად იცის, რომ უნდა მოვარიდოთ ეს ადამიანები, რომლებსაც აქვს სუსტი იმუნიტეტი, არა აქვს ჯანმრთელობა, ასე ვთქვათ, წესრიგში. აი, დაახლოებით ასეა, კორონავირუსმა ყველაზე ძლიერად აქ ჩვენ რეგიონში დაარტყა საქართველოს. ვინაიდან იმუნიტეტ მოშლილი მამა უმართავი ერთ ადამიანს დამოკიდებული ასე ვთქვათ მართვის ბერკეტები სუბიექტური გადაწყვეტილებაზე აგებული ქვეყნის ეკონომიკის მართვა აი მარტივად ვთქვა თუ ადამიანს იმუნიტეტი აქვს ადვილად არ გაცივდებოდა თუ მოშლილი გაქვს იმუნიტეტი ყოველი ასე ვთქვათ ორ პირქარში დაჯდები და ტემპერატურა გიწევს 51-მდე 51 სიმბოლურად თქვი დღეს ქვეყანას მართლაც თუ გავზომავთ მის ეკონომიკურ ვითარებას 51 ტემპერატურა ადამიანის სხეულისათვის ეს არის ძალიან დიდი რისკის შემცველი და შესაძლებელია რომ ადამიანი მოკვდეს კიდევაც ვინაიდან ძალიან ცუდ რაღაცას აჩვენებს. აი 51 градуси ачვენა 51 ნომრიანმა ქართულმა ოცნებამ უკვე დღეს კორონავირუსის პირობებში. აი რაღაც სამედიცინო სიტყვებით გვიწევს ლაპარაკი, მაგრამ სამწუხაროდ აი ამ კორონამ რაღაცა ასეთი ასოციაციები გამოიწვია. და სასულ საბოლოო ასე ვთქვათ 51 градусამდე ავარდნილი მაჩვენებელი აი ამ თერმომეტრის ლარი. ლარი ქართული ოცნების იმის ხელისუფლებაში ყოფნის ბოლო ერთი თვით ადრე გაუფასურდა ორჯერ. იყო დაახლოებით 1.6-ის პარტლებში, ეხლა არის 3.2. ამ ვერდიქს ვერაფერი ვერ შეცვლის. და ბუნებრივია, ებადება ძალიან მარტივი და რიტორიკული კითხვა, რატომ არ უფასურდება სომხური დრამი? რა ხდება ესეთი აგენ? სომხეთი ჩვენზეა დამოკიდებული, ერთი ზვაივი რომ ჩამოწვეს, მთელი თვე გადაკეტილია იმას რა რუსეთთან თავარ სავაჭრო პარტნიორთან კავშირი. და ხორბალი ვერ შემოუტანიათ ჩვენი იმისა ქვია ნავსადგურების გარეშე და ნავთობი ვერ შემოუტანიათ ყველაფერი რაც შედის შემოდის საქართველოსთან და დამატებითი ხარჯებია სომხეთისთვის. მთელი ამ ხნის განმავლობაში ეს ვალუტა არის მშვენივრად პირველი პანდემიის პირველ დღეებში მოხდა ისე ასე ვთქვათ მცირეოდენი გაუფასურდება იგივე არის აზერბაიჯანთან დაკავშირებით. ვერ მართა
სომხეთმა, ვინაიდან სტაფად ვერ ჩაკეტა და მათ გულუბრყვილოდეგონათ, რომ რუსეთში არ იყო კორონავირუსი და რუსეთი დიდი ხანი მალავდა ამ ვირუსს და ფრენები და დღეში 10 ფრენა ჰქონდათ და უცბად აღმოჩნდნენ უმძიმეს ვითარებაში. 50,000 ინფიცირებულია დღეს სომხეთში. 1000 ადამიანი გარდაიცვალა. ძალიან ცუდი სცენარია, ხო? მიუხედავად ამისა, მათმა ეკონომიკამ გაუძლო და მათმა ჯანდაცვის სისტემამ გაუძლო. ჩვენ დაგვიკეთავთ ხოლმე. საქართველოში, როდესაც 20 ადამიანი იყო ინფიცირებული, მთელი ქვეყანა ჩაკეტეს. ახლა დღეს პირველად გადაცდა 200. 218 შემთხვევაა. თუმცა მანამდე 200 მეახლოებული იყო მთელი კვირა, 1517, აი 218 არის დღეს. რა არის ხელისუფლების რეაქცია? არაფერი. აბსოლუტურად არავით არის. ეს თითქოს და ასე ვთქვათ, წინასაარჩევნოდ უნდა დავხუჭოთ ამაზე თვალი. რატომ უნდა დავხუჭოთ? იმიტომ რომ კორონავირუსი გამოიყენეს პროპაგანდისტული მიზნისთვის. ბატონო რომან, თქვენ შეეხეთ ლარის კურს დოლართან მიმართებაში. იდეაში ალბათ ეს თემა ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული თემაა პოლიტიკაში, როცა ეკონომიკაზე საუბრობდე ხოლმე, მოსახლეობა ტაბლოზე ყველაზე მარტივად ამას ხედავს ხოლმე და ამაზე აქვს პროტესტი, მით უმეტეს რომ ჩვენ ძალიან დოლარიზირებული ქვეყანა ვართ და დოლარი გვიყვარს. ხელისუფლებამ ლარიზაციის პროექტი გაატარა, რისიც აქტიური მოწინააღმდეგე მეც და გირჩიც ვართ ალბათ თქვენთვისაც. იცით ხო ჩვენი პოზიციაც? უბრალოდ მაინტერესებს კორონამდეც და კორონას მერე რანაირად იყენებს მონეტარულ ბერკეტებს ეროვნული ბანკი ისე რომ ეს მაინც ხდება და არის გარდაუვალი. თქვენთვის თუ არის პრობლემა ეს საკითხი, რომ თქვა დოლართან მიმართებას ზოგი შეიძლება გაუფასურდეს და არ იყოს თქვა სტაბილური ან პირიქით, განიცადოს თქვა გამყარება ლარმა, იდეაში არც ეს უნდა იყოს, ხო თავარია რაღაცნაირად წონასწორობა შეინარჩუნოს. რას შვება ეროვნული ბანკი არასწორად? აი უფრო ეს რომ გავარკვიო და უფრო რაღაც მკაფიო ვიყო ამ ნაწილში. უნდა განვიხილოთ ორი მხარე. ერთი ეროვნული ბანკი ანუ მონეტარული პოლიტიკა და მეორე ბიუჯეტი ანუ ფისკალური პოლიტიკა. თუ ამათ შორის არ არსებობს კოორდინირებული მუშაობა, ან თუ ბიუჯეტი არის იმდენად დეფიციტური, ან ისეთი ტიპის ხარჯები არის ბიუჯეტში, რომელიც იწვევს ლარის გაფასურებას და ფასებზე ზემოქმედებას, მაშინ ეროვნულ ბანკს ძალიან გაუჭირდება მისი ნეიტრალიზაცია. მიუხედავად ამისა, ეროვნული ბანკი იმიტომ არის ეროვნული ბანკი, რომ მან გამოიყენოს თავისი ბერკეტები და იზრუნოს ერთ რამეზე. ეს ერთი რამე არის ფასების სტაბილურობა. ეროვნულმა ბანკმა გადაწყვიტა სამი კურდღლის დაჭერა. ერთი რომ იყოს სტაბილური ფასები, მეორე რომ იყოს სტაბილური ლარი და მესამე რომ იყოს ეროვნული ბანკი ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ზრდის ფაქტორი და სტიმულატორი. და ეროვნულ ბანკში თავიანთი მსოფლმხედველობით არიან ადამიანები, სამწუხაროდ, მე როცა ვიყავი აბსოლუტურად სხვანაირ იდეოლოგიას ვატარებდით, კაცრი მონეტარული პოლიტიკის მომხრე ვიყავით, ვინაიდან შეუძლებელია ეკონომიკურიც და თუ არ არის სტაბილური ლარი. დღეს ბიზნესი ფაქტობრივად გაკოტრების პირასაა. ლარი რომ გახდეს, ახლა 3.25 აგერ ვაკვირდებოდი. მცირე ოდენის დადა ელექტროენერგია არ გვექნება, იმიტომ რომ დღეს უკვე ამ ტარიფით, და ვიცით რომ არის ქვეყანაში რეგულირებადი ტარიფები, ფიქსირებული ფაქტობრივად ადგენს მთავრობა. მთავრობა ავალებს მარეგულირებულ კომისიაზე, უნებურ რა წყლის ტარიფი არ შეცვალო, ვინაიდან წინას არ შეცვალო, ხალხს ეწყინება შუქი, არ შეცვალო გაზი, არ შეცვალო მეტროპოლიტენის ფასი, იგივე იყოს საქალაქო ტრანსპორტი, იგივე იყოს, მაგრამ ასეთი ფასების პირობებში, ამ დანახარჯის პირობებში რა უნდა გააკეთო? ან ხელფასები უნდა შეამცირო, ან ხალხი უნდა შეამცირო, ან ფასები უნდა გაზარდო, მაგრამ ფას რომ არ გაგაზდევინებს, მაგრამ რომც გაზარდო, მყიდველი არ გეყოლება და შენი პროდუქციის რეალიზება შემცირდება. ეს მარტო არ ეხება ენერგეტიკას, არამედ ეხება ყველა ბიზნესს. და მეორე არასტაბილურობის განცდა, იმიტომ ვერ გეგმავ ადამიანი, რა არის შენი დანახარჯები, როდესაც საქართველოში რაიმე თუ იწარმოებს. აი არ არსებობს საქართველოში წარმოებული საქონელი, მათ შორის საექსპორტო საქონელი, რომ მასში არ იყოს იმპორტირებული კომპონენტი. აი ახლა თვალი რომ მოვავლოთ ამ ოთახს. აი რა არის ჩვენი? აი ეს ჩიკაც კი დიდი მადლობა ჩაიმომართვეს. მე მგონი არის ეს იმპორტირებულია. წარწერა არის ქართული. აი შუქი არის ქართული, ოღონდ ეხლაც ქვეყანა ვიყავით ელექტროენერგიის ექსპორტიორი და გავხდით იმპორტიორი. ანუ როდესაც ხარ იმპორტ დამოკიდებული ქვეყანა, საკმარისია ლარის კურსის ამ მსგავსი მასშტაბით ყევა და შენ უკვე ფაქტობრივად ღირებულება საქონლის გეზდება და ეს იმას ნიშნავს, ან ფასი უნდა გაზარდო, ან უნდა დაიხურო, ან ბიზნესი შეამცირო და სამუშაო ადგილები შეამცირო. ამიტომ ეროვნული ბანკისთვის მთავარი უნდა იყოს სტაბილურობა ფასების,
და ირივად ფასები სტაბილური არ იქნება თუ ლარი არ იქნება სტაბილური. ეროვნულ ბანკს რო აი მოდი დავამთავრეს და მე გეტყვი იმიტომ რომ ცოტა გზელი ანალოგია მომი ის მომი და ანალიზი მაგრამ ეროვნული ბანკი მოდამ ეწეოდა ასე თქვა რბილ ფულად საკეთო პოლიტიკას აი იყო შემთხვევა 3 მილიარდი ლარი გასა რეფინანსირების წესები კომერციულ ბანკებში. ბიზნესობრივი ინფლაცია 6% იყო ხოლმე, როცა 3 იყო წესით დაგეგმილი წლიური. ყოველ თავის წლიურ დაგეგმილი ინფლაციასაც კი ცდებოდა ეროვნული ბანკი. ჩვენ სკეპტიკურად უყურეთ მოცემულ ინსტიტუტს, ალბათ ერთსაც არ იქნება თქვენთვის ახალი ჩვენი პოზიცია. უბრალოდ აი მაინტერესებს თქვენ როგორც ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტს. უბრალოდ თქვენი ხედვა, მიხედავთ იმისა, რომ ჩვენ მავნებლურად მივიჩნევთ, აი თქვენ მაინც რას ფიქრობთ, რა შეიძლება და ეროვნულ ბანკს გაეკეთებინა უკეთესად. ანუ ახლა მე მოვყევი, რას აკეთებდა ცუდად, რომ ხელგაშლილი პოლიტიკა, რეფინანსების განაკვეთი მაღალია ხომ? დაუშვათ იყო 9% და კომერციულ ბანკებს ეუბნება, მოდი მე გაგიიარებ, წესებს წაიღეთ, ჩემგან ფული, მაგრამ ეს ფული რა არის? ფული არის საწყობში. წახვალ დაბეჭდავთ გერმანიაში, ბეჭდავთ ხოლანდიაში. მე რომელ ბანკის პრეზიდენტი ვიყავ გერმანია და ავსტრიაში ბეჭდავდით, რა არის ფულის ბეჭდვა, დაბეჭდავ და გიყრია საწყობში და კომერციულ ბანკებს ეუბნება, მე ახლა ამ ჩემი საწავიდან ამ ფულს ამოვიღებ და ხა წადი, წაიღე თქვენ. რაც ქვია, ჰაერიდან ფულს ქმნი. 3 მილიარდს აძლევ რეფინანსების წესებს, მაგრამ თავს როგორ იმართლებენ ეს ერთკვირიანია. მაგრამ თუ ერთკვირიანს ყოველ კვირა გადაასესხებ, უკვე მრავალი წლის განმავლობაში სტაბილურად 2-3 მილიარდი ეს ნიშნავს ეს არ არის მოკლევადიანი ეგრეთ წოდებული ლიკვიდობისათვის, ანუ შენ ფული გჭირდება მხოლოდ და მხოლოდ რაღაც მომემსახურო, მასა ქვია კრედიტებს ან ამ წოთაშენოს ეს გაცემული და რაღაცა მოდის და საკასო მომსახურება გაუწია, ეს არ არის მოკლევადიანი ლიკვიდობის უზრუნველყოფისათვის გაცემული ფული. ეს გადაიქცა უკვე გრძელვადიან დაკრედიტებათ, ანუ ემისიურ, ასე ვთქვათ, გაცემათ ეროვნული ბანკიდან. ამას რომ აკეთებთ, აკეთ ბიუჯეტი, ბიუჯეტის დეფიციტი, უსარგებლო ხარჯები, კორუფციული ხარჯები საქართველოში 8 წლის ბიუჯეტიდან ერთი წლის ბიუჯეტი რომ გავა საშუალოდ, ეს არის დაახლოებით 9 მილიარდი ლარი. ქართული ოცნების ხელისუფლების დროს 9 მილიარდი ლარი დაიხარჯება მარტო გზებზე. ანუ ჩვენი 8 წლის ბიუჯეტიდან ერთი წელი მოხვდა გზას და ამ გზიდან 8-9 მილიარდიდან რომ მოიპარო 10% არა და ტენდერების გარეშე 35% ტენდერების გარეშე საკუთარ ფირმებს აძლევენ 10% ეს არის 900 მილიონი 1 მილიარდი საკუთარ ფირმებზე გაცემული ასე ვთქვათ კრედიტები და უამრავი ბიუროკრატიული და სხვადასხვა ხარჯები, მათ შორის ადამიანთა აქტივის გაფორმებული და სახელმწიფო სამსახურებში სამუშაო ადგილებმა მოიმატა, რასაც კერძო სექტორში დაახლოებით 50000-მდე ადგილმა იკლო. ანუ აქეთ ბიუჯეტის დეფიციტი, აქეთ ასე ვთქვათ ეროვნული ბანკის რბილი ფულაცაკეთო პოლიტიკა მუდამ და რა თქმა უნდა ფუნდამენტური ფაქტორები, რასაც რეგულირების ასე ვთქვათ ეს ძველი მეთოდები აღადგინეს ცენზირება, ნებართვები და ასე შემდეგ და უამრავ ის რაც ერთხელ უკვე ამ ვარდების რევოლუციის წინ მოხსვეთ, მაგრამ კლავ დაუბრუნდა. აი ამ მთლიანად არასწორი ფისკალური მონეტარული და ზოგადად ეკონომიკური პოლიტიკა თქვენ რაც ახსენეთ თავიდან რეგულაციების შემოტანა ეროვნული ბანკის მიერ, ეგრეთ წოდებული ლარიზაცია, რომელიც იყო ძალიან ცუდი და ლარიზაცია ბიუჯეტის ფულით დაფინანსდა. ხალხს ეუბნებოდნენ გადაიყვანეთ თქვენი ლარები დოლარში და რაღაც პროცენტების ხობას ბიუჯეტი მოგცემთო. ესეც კი არ გამოიყენა ხალხს. კი, ასე პრობლემა იყო ჩემი აზრით ერთ-ერთი ბანკში რაც გააკეთეს, რომ თვითონ გამოიგონეს ეგეთ რაღაც ცნება, რომ ჭარბოვალიანობა ქონდა. ხო, რომელიც იდეაში ჭარბოვალიანობის ცნება ძალიან ბუნდოვანია, თუმცა როგორც არ უნდა შეხედოთ, თქვა, ზოგადად ქვეყანაში რა ვალიც არსებობს, ან გადაუხდელობის, თქვა, სამთავზე მეტი ვადა ვისაც გადაცლებული, მაინც არ ქონდა ამას რაღაც რთული სიტუაცია. აა, ძალიან კარგი მდგომარეობაში იყო ქვეყანა ერთ-ერთი. ერთ-ერთი საუკეთესო იყო აღმოსავლეთ ევროპაში და რაღაც არის ჭარბვალიანობა არ იყო, მაგრამ რაღაც აიკვიათ ეს, რომ ეჩვენებინათ ეგრეთ წოდებული ლარიზაცია, ესეც კიდე ამათი გამოგონებული სიტყვა. ლარიზაცია თუ ამდენია, მაშინ სომხეთში დრამიზაცია რამდენია? დოლარიზაცია რა და დედოლარიზაციის პოლიტიკა გამოიყვანეს თავარ ასე ვთქვათ ამოცანად და როგორ შეიძლება ადამიანმა არ იყიდოს დოლარი, როდესაც ლარი უფასურდება? ამიტომ დედოლარიზაციის მთავარი ასე ვთქვათ ფაქტორი არის სტაბილური ლარი და თუ ადამიანს ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ექნება განცდა, რომ ეს ფული არ გაუფასურდება, რატომ წავა და რატომ იყიდის დოლარებს? ამათ გადაწყვიტეს ხელოვნური დედოლარიზაცია და აიძულებდნენ ფიზიკურ იურიდიულ პირებს მაინც და მაინც ლარში გაეტანათ და მერე საპროცენტო განაკვეთების რეგულირება დაიწყეს, ამით მოკლეს ფაქტობრივად მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, ანუ კომერციული ბანკები კონკურენტების გარეშე დატოვეს, გაანადგურეს მიკროსაფინანსო ორგანიზაციების აქტივები 1.6 მილიარდი იყო რამდენი წლის, ერთი წლის წინათ და ეს იყო იმაზე მეტი, რაც შევარდნაძის
მართლობის პიკში ყველა ბანკის აქტივი ერთად აღებული. საქართველოს პატარა მიკროსაფინანსო ორგანიზაციები უფრო დიდი იყო ვიდრე ტიბისი საქართველოს ბანკი და ტევიტი და ყველა ვიტები. აა მინდა რომ ერთი კითხვა ამაზე. ამასო დაამთავრდა და შემდეგ ონლაინ შესხები და ყველაფერი განადგურეს. ამიტომ აი მივედით ამ რეგულაციების დაბრუნებიდან ამ მდგომარეობამდე. ამიტომ პატარა გაჭაჭანება, აი როგორც რომ ამბობ რომ გაცივდები და იმუნიტეტი რო არა ხო? პატარა გაჭაჭანება საგარო ფაქტორის. მაგალითად ფრენების შეწყვეტა რუსეთიდან, მაგალითად ნავთობისაც გაძიურება მომენტალურად იწევდა აქ რყევებს და ამიტომ გაჩნდათ ცნება, ცნება რომ რითხნიდა მთავრობა, საგარეო ფაქტორი, საგარეო ფაქტორი, საგარეო ფაქტორი და მეორე მოლოდინები, მოლოდინები, მოლოდინები. კი ბატონო, მოლოდინების ყოველ წარსება და საგარეო ფაქტორი მაგრამ რაღაც საქართველოს ლარტან დაკავშირებით არსებობს ეს. ანუ ქვეყანაში შექმნილი არასწორი ყველა აი ამ სამი მიმართულების მთავრობის, ეკონომიკური პოლიტიკა, მთავრობის საბიუჯეტო პოლიტიკა, ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკა იწევს ამ არასტაბილურობას და შედეგი მივიღეთ აი პირდაპირ არჩევნების წინ დაეცა თავზე დიდი მეხი. აი ეს არის ფოტოსურათი მათი, სახე, ტემპერატურა, რა საძგინდა თუწოდოთ, ლარმა აჩვენა ქართული ოცნების ეკონომიკური პოლიტიკის საბოლოო სურათი ახლა. ბატონ რომან, ეხა საუბრისას თქვენ ახსენეთ მიკროსასის ხო ორგანიზაციებს, რაც დაემართათ, ხათაშორის იმ მონაკვეთში ხოლმე ძალიან აქტიურად ლობირებდნენ ამ შემზღუდავ რეგულაციებს დიდი მიკროსასის ორგანოები, ორგანიზაციები, რომლებიც უკვე დამკვირვებლები იყვნენ და მათ შორის ბანკები. და ამ საუბრისას გამახსენდა გუშინ მიმებად იქცა ალბათ ამ დღეს თავად საგლიცინო საკითხად მამუკა ხაზარაძის მიერ განცხადებულ მეხშეობას, რაცენად აკრძალავს თუ მოსპობს. თქვენ როგორც ეკონომისტმა რომ ახსნათ, თქვა რატო შეიძლება მსგავსი ტიპის ბიზნესის ქონი ადამიანს, რომელშიც სხვა ინსტიტუტი იყოს, მაგრამ მქონდეს გასის ძრახვები, მის რა ინტერესებში შეიძლება არსებობდეს, არ შეიძლება მამკა ხაზარაძეზე შეიძლება არ დაკონკრეტდეს, მაგრამ ზოგადად თქვა ბანკის რატომ უნდა უნდოდეს მევახშეობის მოსპობა. არა, ამიტომ ამომრჩევ ამომრჩეველს არ უყვარს ბანკები, ყველა საქსესები, ისე მთელ მსოფლიოში ყველა საქსესები. საქსესის გარშე არ არსებობს ცხოვრება. და ბუნებრივია რომ ეს ანტისაბანკო განწყობილება როცა არის ქვეყანაში, ამ შემთხვევაში ვინც იძლევა სესეს ბანკი იქნება ონლაინ საკრედიტო ორგანიზაციები რომელიც მოკლეს ზედა პროცენტი დააწესეს. როგორც ზედა პროცენტი ზღვარს აწესებ, ხდება იქ ბიზნესი. მქონი 50% რაღაც დააწესეს. და ადამიანს რომელსაც შუქის ფული გადასახდელია და 100 ლარი დღეს უნდა დაუშვა 3 დღით, ის აიღებს 50%-იან სესს 100 ლარად. ანუ 50% არის წლიური თორე. ანუ და მე გადაიხდის დავუშვათ 101 ლარს და ან 102 ლარს, ან 105 ლარს. ისე ჩანს მაგალ პროცენტი, მაგრამ თუ თას ხოჭირდებოდა მას. ეს გახრა. მიკროსაფინანსოები ხო ვარდება ისტორიას და ყოველთვის ისეთ ლოზუნგებს ამბობენ, რომელიც მამონჩელის ფართო მასას აკმაყოფილებს, მაგრამ პასუხის მგებლიან პარტიებმა და ადამიანებმა პირიქით უნდა გაზარდო ამომრჩეველი, უნდა შეიტანო იქ რაციონალური აზრი და არა პირიქით გააღვივო ის, ასე ვთქვათ, წარმოდგენები, არასწორი წარმოდგენები, შეთქმულების სხვადასხვა ასე ვთქვათ თეორიები, ითამაშო ამომრჩევლის სუსტ მხარეზე. და გარკვეულწილად განათლების არ ქონა ზევნიდან მაკროეკონომიკური ასე ვთქვათ ჩვევები ყოველას არა აქ ამიტომ უნდა იყო ლიდერი რომ გაასწრო ასე ვთქვათ და წინ წაიყვანო ასე ვთქვათ საზოგადოება და ამომრჩეველო მოგვაძოს შენ და არა შენ გააღვივო ამომრჩეველში და დამკვიდრებული ასე ვთქვათ არასწორი იდეები აი ახლა დღეს ეს პოსტი სადაც სასაცილო მეთქი ხო ნუ სასახუმარო ჩემმა სტუდენტმა ერთ-ერთმა ძალიან კარგი სტუდენტია წელს დაამთავრა და მუშაობს ერთ-ერთ ტელევიზიაში. უკვე, აი თქვენსავით, აი ასეთი ახალგაზრდა, თქვენ სასწავლებლით მილიაუნიში. მილიაუნიში ხო და მე შავი ზღვის უნივერსიტეტის პროფესორი ვარ. და ჩემმა სტუდენტმა ზუსტად დადო აი ეს მევახშეობაზე და მე დავუკომენტარე ქვემოთ. აბა მეთქი გაიხსენე პირველივე დღეს ლექციაზე რომ შემოვედი, რა ვთქვი? არასდროს არ ახსენო ციტყვა მევახშე. არასდროს ეს ადამიანი უკანასკნელ ინსტანციის მშველელია, როდესაც ბანკები ფულს არ გაძლევს, მიკროსაფინანსო ფულს არ გაძლევს, როდესაც ხარ რისკიანი ხარ და ამ შემთხვევაში დაბრუნების რისკი ძალიან დიდია. ხო, მაშინ ის გაძლევს ვიღაც მევახშე, ვისაც ქვია, მაგრამ ის რომ დაარეგისტრირო იურიდიულ პირად არის საფინანსო ასე ვთქვათ ინსტიტუტი ერთი კაცი თუ მაგრამ თუ დაურეგისტრირებული არ არის, მაგრამ შენ სელს გაძლევს, რომელიც კონტრაქტით ფორმდება სამოქალაქო ასე ვთქვათ კანონების შესაბამისად, ჩდება ვალდებულება ქონებას გერაოში დებ და ახსნების შესაბამისი მექანიზმი იქნება, რა განსხვავება ვინ მოგცემს ფულს? ეს ხომ თავისუფალი ბიზნესის ერთ-ერთი დაუწერელი კანონია.
რომ ამიტომ მე ხუმრობი დავწერე გახსოვთ და მეორე და ახლა გამახსენდა კიდე და მეორე ასე ვეუბნებოდი რომ დავშოთ თქვენ მოხდით რომ ელღას ქვეყანაში აფრიკაში და არიცით და გინდათ რაღაც საქმე წამოიწყოთ და არიცით რამდენად არის გარანტირებული შენი საქმე და რამდენად სამართლებრივ სახელმწიფოში მოხდი აი როგორ უნდა გაიგო აი ხუმრობით ვეუბნებოდი პირველი ლექციებზე რომ თავში ჩამედო ამ გონი ეს მის წევრია გირჩი ახლა გამახსენდა გაგირჩი და მგონი ჩემი ლექციები შემდეგ გაგირჩიდა მე მე ლიბერალური ხედნა წავმეყვან ახლა გამახსენდა ხო არაფერი უნდა იყითხო არის თუ არა თქვენთან ონლაინ ორგანიზაცია რომელიც წელს მოქცევს 5 წუთში თუ თქვენს კი ეს იმას ნიშნავს რომ ვიღაცა სადღაც ზის არავინ არ იცის და ვიღაცა რომელიც რაღაცა შეავსებს ინტერნეტში ამბობს რომ მე მინდა 1000 ლარი კი ბატონო 5 წუთში დაგემტკიცებენ 1000 ლარს მაგრამ ხომ არ რისკი დაკარგვის არ გიცნობს ახაზე ეს არ ხდები ძველად საქართველოს გახსოვთ რომ ადამიანის იდენტიფიკაცია ხდებოდა და გარდა ამისა ულვაშდებდა ეს იმერეთში თუ რაღაცას ისესხებდი ულვაში მოიჭრიდა და დაკარგulis ამათ ხო გინახია ფილფილი თუ გინახია ნახეთ და ეს იყო სინდის რაღაცა მაგრამ შეიძლება ეს გენეტიკური ანალიზი არ ხდებოდა ადამიანის მაგრამ ნუ ეს სიტყვის კაცობა იყო და სესხს შედებოდა დაბუნების მექანიზმები ახლა გაძლევენას იმიტომ რომ ეს იმას ნიშნავს რომ ქვეყანაში ამ ადამიანს კი არ ენდობიან ენდობიან სახელმწიფო ინსტიტუტებს თუმცა ქვეყანაში არსებობს აღსრულების სისტემა თუ ამან ფული არ დააბონა ესე იგი არსებობს რაღაც ისეთი მექანიზმები რომლებიც საკრეტო ვალდებულებას მიყვება ბოლომდე მო აღსრულებელი და ან ტელევიზორს დაგიყადაღებს ან ფინანს დაგიყადაღებს ანუ ენდობი შენ უნდა ენდო იმ სახელმწიფოს სადაც თვალდახუჭული ვიღაცა საკუთარ ფულს ანდობს სხვას ამიტომ ასეთი ნდობაზე აგებული მექანიზმები არის და რა თქმა უნდა მექანიზმების აღსრულების ასე თქვა წესები არის ქვეყანაში ეკონომიკის განვითარების ერთ-ერთი ასე თქვა მთავარი ეს მექანიზმი მაგრამ თუ ახლა წინასაარჩევნო განსაკუთრებით აღსრულება არ ხდება ეს არ გადაიხდია მაშინ ვინიდან არ უნდა გამოგასახლოს ვიღაცამ ამას არაზუსტ არის თქვენ პარტიები აი თქვენ ვინიდანა გასახლებენ მაგრამ მე ავიღეს ეს ხედავშოთ 20000 დოლარი ჩავდე ჩემი 20000 დოლარიანი ბინა რა გავაკეთე მე მე გავყიდე ბინა ფაქტობრივად ეს ბინა გავყიდე დოლარები მივიღე და მაგრამ ერთი განსხვავება გაყიდვასა და სესხის აღებას შორის ამავე დროს რაღაც ვადაში მე მაქვს უფლება რომ ჩემივე ბინა უკან გამოვისყიდო თუ ამ დოლარებს ისე უკან დავაბრუნებ თუ არ დააბრუნებ მაშინ ვინ არ ჩება მე ვახშეს ჩება ბანკს და მე რეიცხება ციოკი ვაიმე ბინა წამართვის როგორ ბინა წამართვის შენ ხო ფული მიიღე ხო შენ ხო გაყიდე ეს მაგრამ იმდენად ბევრია საქართველოსი აი ამ ლარის ზუსტად ლარის გაუფასურების გამო ხავს ევრო და დოლარებში ქონდა აღებული 500000 ადამიანს და წარმოგიდგენიათ ადამიანს რომელსაც ქონდა აღებული 1000 დოლარი და იხდით 1600 ლარს დღეს უნდა გადაიხადოს 3200 ლარი როდესაც შემოსავალი იგივე დარჩა ან პირიქით გაუარეს და ლარის გაუფასურების და კორონას გამო და კატასტროფულ მდგომარეობაშია და ბუნებრივია უამრავი უკმაყოფილო ადამიანი რჩება და აი ამ უკმაყოფილობას იყედებენ მე და სწორედ აი ამ სუსტატილებზე მუშაობენ და ამიტომ ჩდება მევახშეობა და ასე შემდეგ ბატონო რომან აქ მასევე მევახშეობის ასე თქვა გაბითურება თუ შეიძლება გარდა იმისა რომ შეიძლება რაღაცნაირად გაგოცინო სიბრაზესაც იწევს ერთი ის ფაქტი რომ როდესაც შეიძლება რომ ანცნაირად ბანკთან გაგხარ ასოცირებული და შენ ცდილობ რაღაც მონოპოლიური სიტუაცია მოიპოვო ბაზარზე ხო იმიტომ რომ შენ თუ ცდილობ რომ კანონის ძალით ეს მევახშეები მოსპო ანუ ალტერნატიული ფულის მიღების და სესხების წყაროს სპობ ხო და მითუმეტეს არ აპროტესტებს როდესაც თვითონ ბანკში სესხი გაართულეს და ხალხს იმიტომ გაუჩნდა კიდე ზედმეტი მოთხოვნა თქო რომ მევახშეს თან მივიდეს იმიტომ რომ აგერ ისეთი რეგულაციები დაგვიწესეს და ამაზე დიდად არც ერთი ბანკის წარმომადგენელს პრეტენზია არ წარმოუთქვავს და ესეთი პოლიტიკური სიტუაცია ეს ნიშნავს ზა დიდ რაღაცა ციბრაძეს როცა საჭირო ხმას არიღებენ და როცა პირიქით სისულელი არის სათქმელი მაშინ გან პირველი გამოვიგდნენ თხომები და იმიტომ შე პოპულისტური იყო ამას იტყვენ მადლობა ეკონომიკური ნაწილისთვის და მოდი გადავიდოთ ახლა პოლიტიკურ ნაწილზე მიხეილ სააკაშვილის ინტერვიუ იყო ძალიან მნიშვნელოვანი და მან რაღაცნაირად ოპოზიცია გაანაწყინა საკუთარ იმ ფრაზებით სადაც ცოტა აგდებული ტონი მოჩანდა იმიტომ რომ პარტიუკები გვიწოდა რომ რაღაცა ჩვენი პარტიების მნიშვნელობა დააკრინა ოპოზიციის და ნუ ლოგიკური კი ცხადია არის რომ პრემიერობის კანდიდატს უნდა დამოუკიდებლად გამარჯვება ცხადია და ცუ მოძრაობას ექნება იმის ამბიცია რომ მარტო დააკომპლექტოს პარლამენტი თუმცა რა ის რიტორიკა რა რიტორიკითაც ისე თქვა იყო გამაღიზიანებელი თქვენი დამოკიდებულება როგორი არის ამ კუთხით თული თუ არა ოპოზიციის გაღიზიანება იყო ლეგიტიმური და ამე თუ გაქვთ თქვენ რჩევები
კი, გარკვეულწად გაურკვევლობა გამოიწვია ამან, მაგრამ მეორე განცხადება იყო უკვე მიხეილ ზაგაშვილის მეორე დღეს თუ იმავ დღეს საღამოს, რომელმაც ეს მისი ეს პირველი ხისტი პოზიცია შეარბილა და აბსოლუტურად ესეთი ნორმალური განცხადება იყო მეორე, სადაც ის ამბობს, რომ ოპოზიციის გაძლიერება ნიშნავს ივანიშვილის, ასე ვთქვათ, ფლანგის დასუსტებას და ყველა ხმა, რომელიც მიდის ოპოზიციისკენ, ნაკლდება ივანიშვილს და სანდვიჩი ეს ფაქტობრივად კოალიციური მთავრობის კონტურები მოხაზა მან. მაგრამ როდესაც პირველ შემთხვევაში მან გააკეთა ესეთი ხისტი განცხადება, ალბათ ამოდიოდა იგი იმ პრინციპებიდან, რომ არც ერთი პარტია დასავლეთში და დასავლეთში არ არსებობს ფაქტობრივად ერთპარტიული მართველობა. აი შეიძლება შემთხვევა ეხა ამ პომენტ შეიძლება გამოიმარჯოს თან აღმოსავლეთ ევროპაში რომელიღაც პარტია, მაგრამ დიდი ხანია ევროპულ დემოკრატიებში მთავრობებს ქმნიან კოალიციები. და ესეთი კოალიციებიც კი, რომელიც წარმოუდგენელია, ხო? მაგრამ ახლა გერმანიაში ქრისტიან-დემოკრატიული და სოციალ-დემოკრატიული პარტია ერთად მას კოალიციას ქმნიან. იმდენად უცნაური ლანდშაფტია, რომ აი ამ ქრისტიან-დემოკრატებს არ უნდა ულტრანაციონალისტებთან ურთიერთობა, რომ მან შექმნას უმრავლესობა. აი დაუშვათ ქართულოსნებას, რომ დააკლდეს ხმები და ირმაინაშვილის ხმარო დაჭირდეს და რომ თქვა ივანიშვილმა, რომ არა, მე ვერ ვიკადრებ რუსეთის იმას, საქმეა აგენტურულ პარტიასთან ურთიერთობას და არავითარ შემთხვევაში მე სამი ხმა მჭირდება, მაგრამ მათ სამ ხმას არ გამოვაკეთებ. თქვა რაღაც ისეთ, რომ ჩვენ არ შევკრავთ. ხო, როგორ არ შევკრავთ, კი არა, შეკრავენ კი არა და ხელისუფლებას დათმობენ პრინციპების გამო, რომ აი რუსეთის ასე ვთქვათ პარტიასთან ისინი არ შეიკრებიან, ხო? არა, რა თქმა უნდა, არა, იმიტომ რომ აქ ფაქტობრივად მთელი ეს სისტემა არაფორმალური მართველობის და მეორე ფულის შოვნის ამ მართველობიდან ენგრევათ. და ბუნებრივია, რომ იქ ზნეობრივი პოლიტიკაა და აქ კიდე აი ესეთი და უბრალოდ ხდება უცნაური კოალიციებიც კი. ამიტომ მივდივართ ამ მემართველებით და ეს მოხდება 1000%-ით უკვე 2024-ში, სადაც 100%-იანი პროპორციული სისტემა და დღეს პროპორციულთან მიახლოებული სისტემა, სადაც 20 მანდატი ნაწილდება, ამ ფორმით იძლევა დიდ შანს ოპოზიციის გამარჯვების. ყოველ შემთხვევაში პროპორციულ ნაწილში მაჟორიტარული ფეოდალური ისევ დარჩა იმ ძველი, ასე ვთქვათ, მეთოდები და დღესაც იგივე ფული მოსყიდვა, კარდაკარ სიავლის სუსის გამოყენება, კარტოტეკის შექმნა, მომხრეების, ოპოზიციის მომხრეების დაშინება, ან სახლში დატოვების მოთხოვნა ამ ფულის გადახდა, ან პასპორტების გამო, და ყველაფერი ეს უკვე, ასე ვთქვათ, სისტემა მუშაობს, ხო. ამიტომ, მაგრამ არის შანსი კოალიციური ხელისუფლების შექმნის. მაგრამ მიხეილ ზაიკაშვილის განცხადება რა იყო? მე რატომ როდესაც გამოვდივარ არჩევნებში, რომელი ევროპული, ასე ვთქვათ, აიდის პარტია ამბობს, მაგალითად გერმანიაში გამახსენე, რომ გერმანიის სოციალ-დემოკრატები ამბობენ, რომ ჩვენ ვერ გავემარჯვებთ და ამიტომ ჩვენ აუცილებლად ვიღაცას მოუძებნით, რომ კოალიცია შემეკრას. არ არის ესეთი მესიჯი სწორი წინასაარჩევნოდ იმ პარტიისგან, რომელიც არის მთავარი ოპონენტი და ნაციონალური მოძრაობა არის მთავარი ოპოზიციური პარტია და თუნდაც მეორე ან მესამე პარტიებსაც, რომელსაც აქვს გარკვეული ასე ვთქვათ ამბიციები, ან როდესაც ამბობ, რომ გაკდაუშვათ 3%-იანი რენტიგი, რომელიც შეიძლება იყოს ოქროს აქცია, შეიძლება იმ 3%-მა გადაწყვეტოს ყველაფერი, ხელისუფლების ბედი, მაგრამ ამ შემთხვევაში შენ იცი საკუთარი თავის ფასი. მაგრამ როცა არჩევნებში გამოდიხარ და ამბობ, რომ მე ვიბრძვი ერთპიროვნულად უმრავლესობის მოპოვებისა, ეს უკვე შეურაცხყოფა ამომრჩევლისათვის. ამიტომ ევროპულ დემოკრატიებში ყველა პარტია სახავს თავის მიზანს. პატარა პარტიები ამბობენ, კი ჩვენ ბლოკში შევალთ დიდთან, ან იტყვიან მწვანეები, მაგალითად არაზოს არ შევალთ არავისთან, ან ულტრანაციონალისტები და წინას, მაგრამ არაზოს არ იტყვის მწვანეთა პარტია გერმანიაში. ეხლა იყო არჩევნები და ამიტომ აღახსენეს გერმანია, აღარ მუნიციპალური არჩევნები იყო, აი დიუსელდორფში და იმ ოლქში და ნასნობი მყავს ახლობელი და მიგზავნის იქიდან პლაკატებს და მთელ საარჩევნო, ასე ვთქვათ, იმას ძალიან საინტერესოა. პლაკატების დაწებება არ ხდება სხვათაშორის. ერთჯერადია, უნდა ასე ვთქვათ, დააბა და მერე ჩამოხსნა, წებოდა რაღაცები არ არსებობს, ეს კიდე სხვა არის. სულ სხვანაირი პლაკატებია, სხვანა წონათა პარტიაში ადამიანები არაჩანან. ბუნება, პეპლები და გაბზიკები რაღაცები. სხვანაირი, ასე ვთქვათ, პიარი მიდის. ამიტომ არაზოს არ ამბობენ, რომ ჩვენ ვართ ის პარტია, რომელიც მოვა ხელისუფლებაში მარტო. მაგრამ გამარჯვების პრეტენზიის მქონე პარტიები ყოველთვის ამბობენ, რომ ჩვენ, როგორც მიხეილ ზააკაშვილმა თქვა, ჩვენ უნდა დავაკომპლექტოთ ხელისუფლება და ვიბრძვით 51%-ისათვის. მაგრამ თუ ამ ეუბნებთ ქვეყნის ასე შემოვიდა მოდაში,
აგძელებენ სიტყვას ახლა წამოსთან. ესე იგი ხვალ იქნება არჩევნები, გახარია და ესე კიდე ვინ არის ძახის. ეს უკვე ჩემი თავი დავიჭირე იმაზე, რომ ტელევიზიაში ქართული ენის არა მარტო იმის დამახინჯება ხდება სიტყვებით, არამედ ტონალობის, რაღაც თურქულ იმაზე გადავედით. ხო, და მოკლედ გადავუხვია სხვაგან. ამიტომ ეს არ უნდა ყოფილიყო ამ დონის გამაგიზიანებელი და მაკორექტირებელი განცხადება გააკეთა. ჩემ პოზიცია რა არის? 1000%-იანი ალბათობით მე ვფიქრობ, რომ ოპოზიცია თუ კი იმარჯვებს, მოდი ვთქვათ ძალიან ობიექტურად, ეს იმას ნიშნავს, რომ ოპოზიცია ქმნის კოალიციურ ხელისუფლებას. შანსი, რომ პროპორციულში ოპოზიციამ ერთობლივად მეტი ხმები მოაგროვოს, ვიდრე ქართულ მოსნებამ და მისმა ერთმა კენკელამ პატრიოტ ალიანსმა, არის ძალიან დიდი. შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დიდი ალბათობით. ეხლა რა ხდება მაჟორიტარულში? აი მაჟორიტარი ისევ ჩამოიტოვეს 30% და ჩვენი თავარი ამოცანა ეხლა არის, როგორმე დავარღვიოთ აი მაჟორიტარული, ასე ვთქვათ, აი ეს ჩაკეტილი წერტ მოჯადოებული წრე, ეს ფეოდალური სისტემა და ამიტომაც მოხდა კოორდინირება და აი ახლა ვინედან მინდა ვისარგებლო აი ამ შემთხვევით, სადაც მაჟორიტარები არ აკავს ჩვენ. ძალიან გვიძნელდება რა თქმა უნდა მუშაობა. შედარება არ არის საბურთალოზე რომ მუშაობ და დიდუბეში, სადაც მაჟორიტარი არ აქვს, ან ვაკეში და მაგალითად სადაც ნიკამელია გლდანში, ეს და ან ხატია ან ხაბეიშვილი და სადაც მუშაობენ როგორც მაჟორიტარები და ასევე მუშაობენ სიაზე. ამიტომ ჩვენ ახლა გადავწყვიტეთ პარტიამ რომ მაჟორიტარების რეჟიმებში გადავერთოთ. მე მაგალითად ვარ საბურთალოში ვითომ მაჟორი, კვაზი მაჟორიტარი. და სალომე სამადაშვილი არის დიდუბეში, თიკაბოკუჩა ვაკეში და ასე შემდეგ. ანუ ეს ებოლო ერთი თვე ჩვენ გავაქტიურდებით რომ ხმა მივცეთ ნაციონალურ მოძრაობამ, ხმა მოგცეს ნაციონალურ მოძრაობის ამორჩეველმა. ამავე დროს დიდუბეში მთელი ჩვენი ენერგია იქნა მიმართული კითხვა რომ ზურაბ ჯაფარიძე მოიგოს და მთელი ნაციონალური ელექტორატი გადავიყვანოთ იმ ტალღაზე რომ მინდა ის არ არის ნაციონალური მოძრაობის პარტიის წევრი. ეს არ ნიშნავს რომ იყოს ასე ვთქვათ ინდიფერენტული. იმიტომ რომ ეს არის საერთო გამარჯვებისათვის გარდაუვალი აუცილებელი ქმედება. მიეც შენ პარტიას და მიეც შენი პარტიის მიერ ხარდაჭერილ ადამიანებს. ამიტომ თბილისში მეტნაკლებად ეს სისტემა არის ჩამოყალიბებული. რეგიონებში ძალიან სპეციფიკური ვითარება იყო და ბუნებრივია რომ იქ ეს შესაძლებლები ვერ შედგება, მაგრამ ესეც არ არის პრობლემა. ჩვენ ვართ ერთმანეთის კონკურენტები, ყველა პარტია. ოპოზიციური ფლანგი ერთმანეთს კონკურენტები ვართ. წინა გიყავით მტრები. ძირს უთხედით ერთმანეთს სამარეს. ეხლა ვართ კონკურენტები, ვინაიდან ვიცით, რომ ამ სისტემის პირობებში გარდაუვალია თანამშრომლობა და ეხლა არ უნდა გავაფჭოთ ურთიერთობები, რომ მე გაგვიჭერდეს ურთიერთობები იქ. ამიტომ ის პრინციპები, რაც ჩვენ შევათანხმეთ, გირჩის ინიციატივა და ეს დასაფასებელია, სამართლებრივი რეფორმა, ეკონომიკური, ხანდახან ძალიან ასე ვთქვათ ულტრა რადიკალური, მაგრამ ის რადიკალური კუთხეები ჩამოიჭრება, როდესაც ჩვენ ხარ რაღაც ულტრა იდეების ესა რა ქვია კადაგებელი. ეს შეიძლება მუშაობდეს საზოგადოებაში და ცეთ ფუნდამენტურ და დამყარებულ საზოგადოებაში გამომაფხიზლებლად. ძალიანაც მომწონს რომ ამბობდით რომ აი ესა რა ქვია გასაბერი რაღაცა ეკლესია და კიდე რაღაც მოკეთო ამრები და ზოგ შემთხვევაში სასაცილო ინიციატივები, მაგრამ ამავე დროს ისეთი რომელსაც სჭირდებოდა პასუხი და ხელისუფლება ვერ გასცა პასუხი. ვერ გასცა მაგათ პასუხი იგივე გირჩის მხოლებს უდლების ასე ვთქვათ ინსტიტუტს, არიხვანსა და კავშირებით და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან ბევრი რამე რომელიც შეიძლება ერთი პარტიისთვის იყოს ეს საარჩევნო კამპანიის ნაწილი და პარტნიორებს თუ არ მოწონს, აი ხედავ წერა, აი ეს უნდა ჩამოეხერხოთ რა, ეს ძალიან ის არის წვეტიანი აგერ. და აი ამ ჩამოხერხილი მოდელი ძალიან კარგ შეთანხმებას მევაღწიეთ როგორც ეკონომიკური ინიციატივების, ასევე სამართლებრივი კუთხით. და უკვე პირველად მოხდა, რომ ჩვენ პრინციპებზე აგებულ თანამშრომლობას ვიცხებთ და არა ადამიანებს შორის სიმპათია ან ანტიპათიებზე. სიმპათია ანტიპათიები დარჩა პარტიებს შორის და პარტიის ლიდერებს შორის, ვინაიდან ძალიან წარე ურთიერთგამოცდილება გვაქვს. ხო, მაგალითად აი
არმენა კონკრეტული მაგალითები ერთ ვიღაცა დაიჭირა ვიღაცა და დააპატიმრა და მთელი დაპატიმრებებისა და აი როგორც არის ის რომ ამბობდა რომ კაცობრიობის განვითარების ისტორია არის უკვე კლასთა ბრძოლის ისტორია როგორც მარქსი ამბობდა მანიფესტში ასეა საუბედუროდ 30-ის განმავლობაში საქართველოში პოლიტიკური ცხოვრების ისტორია არის დაპატიმრებებისა და გაქცევების ისტორია მოვა ერთი პარტია დააპატიმრებს მეორეს მერე ის ნაწილი გაიქცევა ნაწილი ციხეში მერე მეორე მოვა მერე მას დააპატიმრა და აი ასე ვიდის ასე თუ რევანშისტული ისა. ამიტომ რომ შევაჯამო, შევძელით ჩვენ. იმდენი ჩვენ დასაზიანოთ პროპორციული სიის ნაწილში. რომ არ დავაყენეთ იქ სადაც ზურა ჯაფარიძე ჩვენი კანდიდატი არ დავაყენეთ იქ სადაც ელენე ხოშტარია და ასე. ამიტომ გამარჯვებას ვუსურებ ყველას, ვინაიდან პარლამენტში უკვე ვიქნებით ერთად, რომელსაც უნდა შექმნას ახალი ხელისუფლება. ბატონო რომან ძან ეს რაღაცა ტკვილის საუბარი გამოგვივიდა და ახლა ბოლოში კიმენანება ამის თქმა და ძიებ არ გესია უნდა მაგრამ უბრალოდ მაინტერესებს ნაციონალური მოძრაობის წევრისგან ამიხსნათ კახა უქრიაშვილის მართან დაახლოება თქვენ ახსენეთ რომ რაღაც მაჟორიტარები ზოგადად და ის ორი რაღაცა ფეოდალური სისტემა რაც იყო და ამ სისტემის ყველაზე კულტურული მხარდაჭერი ერთ-ერთი იყო თვითონ ბატონი კახა და ეხლაც ხოლმე ინტერვიუშიც გამოკვეთს ხოლმე მის ამ პოზიციას რომ ერთადერთი კაცი ვარო ეხლა ამ გაერთიანებაში ვინც ხარ შეჭერდიო საკუთარ უპირატესობად გამოკვეთს რა საერთოდ იპოვეთ ამ კაცთან და რატომ ჩასვით ამ ერთწლიანი ბრძოლის შემდეგ რაც ამ პროპორციულ შევალიეთ თელმა ოპოზიციამ და სამოქალაქო საზოგადოებამ რთული შეკითხვა რა თქმა უნდა ჩემთვის პატარას ადვილი ვინაიდან ერთად ვიყავით პარლამენტში და მთელი ამ პერიოდში ამ პროპორციულ სისტემის ბრძოლის მე მოპირდაპირ ფლანგზე იყო და ფაქტობრივად საკონსტიტუციონირების ჩაგდებაში ძალიან დიდი როლი თამაშის ივანიშვილის ყორმაჭრილმა აიან ფონდაძე და მაჟორიტარებმა და პლუს როგორც ის ამბობს იდეურად მაჟორიტარებმა და ასე შემდეგ. ამიტომ ვინაიდან ჩვენ გვაქვს ჩვენ წმინდა საარჩევნო ტაქტიკა, ეხლა იმ მინუსებს მე ვერ მოვყვები და არც იქნება გამართლებული, რომელიც ბუნებრივია, რომ მსგავს გადაწყვეტილებას ასე ვთქვათ მოსდევს. და რაღაცა პლუსი რო არ იყოს უნებრივი ასე დაწყვილებას პარტია არ მიიღებს. ამიტომ მოდით ეს იყოს ის შემთხვევა, სადაც ან უნდა ელაპარაკო გულწრფელად ან არაფერი თქვა. მადლობა ბატონო რომან, იდეაში მე თქვენ პოზიციას მივხვდით, პირად რომან გოცირიძის. რითვისაც მადლობაც გიხდით. ესეთი ტრადიცია მაქვს გადაცემაში. ჩემს სტუმრეს ათ კითხვას ვახვედრებ, პასუხს ჩაწერენ, ხელს მომიწერენ და არ გავახმოვანთ კითხვას, უბრალოდ ხოლმე ესე ვიტოვებ ჩემი სტუმრების ნიჭზე ინფორმაციას, ამდენად თავს წინაცა განჭრეტის უნარი, გონების თვალს რო ეძახიან, ამ ნიჭს ტესტა ხოლმე და ამიტომ თქვენს კითხვა დაგახვედრეთ. უბრალოდ პასუხი დაწერეთ და ოი თქვენი პასუხი. კალამი საკუთარი? დია. იმიტომ რომ აი კორონების პერიოდში სამწუხაროდ დღეს 218 შემთხვევა იყო და ძალიან ცუდია. თავარი კი პასუხი იყოს ისეთი სწორი და მომხოდველიანის რაღაც. მადლობა დიდი, ძალიან ბატონო რომან. კიდე ერთ პატარა კითხვას დაგისმენდით, გაგებული მაქვსო თქვენ ჩორის თქვენ სტუდენტებს ურჩევთ ხოლმე გირჩი სადაც ვიდეოებსაც უყურო ჩვენ თარგმნით ხოლმე და გირჩის თარგმანებს ურჩევთ ხოლმე. ფანტასტიკური რაღაცა. არა მარტო სტუდენტებს, არამედ პარტიაში და ყველგან. რა თქმა უნდა, რა სიმართლე. მე ძირითადად მუშაობ სტუდენტებთან Facebook ჯგუფში. აი დაწყებული და ყველა თქვენ რაც მე ვთვლი საჭიროდ. მე ვუტვირთავ პირადად. კირჩის თანგობა თარგმანებს ძალიან მაგარი არის, იმიტომ რომ აი ჩვენთან ხო აკადემიური სივრცე 90% არის სოციალისტური. 90. 10 ვთქვათ ლიბერალურია და ამ 10-ში კიდე 1% არ არის ეს ლიბერტარიანული. ამიტომ ეს იდეები ზოგჯერ ძალიან რადიკალური. აი ახლა ფრიდმანის ჩანაწერები როა, ანუ ცოცხალი კაცი ლაპარაკობს, სტუდენტებს ხვდება, როგორი გამათი მიდის ძალიან მნიშვნელოვანი და არ არსებობს ჯგუფები, სადაც თქვენი აი გირჩის თარგმანების უმეტესობა არ მქონდეს ატვირთული. გარდა ამისა სხვა მეთოდიც აქვს, მაგალითად აი ხატულ ფილმებსაც კი უდებ. აი ფულის გათეთრებაზე იყო, აი პანამის ამბები რო გასკდა, სხვა შეიძლება ივანიშვილიც არის იქ მოხსენებელი და ბევრი ქართველიც მოხდა პანამის დოსიეში. და ამ პანამის დოსიეზე გადაიღეს ხატული ფილმი მერილ სტრიპი თამაშობს, ანდერსონის არიკენო ძალიან მიყვარს და მაგრამ არაკენოს იყავლის გამო, არამედ მინდოდა ენახათ სტუდენტებს. იმის გამო კი არა ფულის გათეთრება ხდება, ყველა მიცის. მაგრამ ატმოსფერო შეეგრძნოთ. რატომ ხდება, რომ პანამაში აი ასეთ პატარა ოთახში
ათეულ მილიარდიანი კომპანიებია დარეგისტრირებული. ვიღაც ქალის ის და ყველას პასუხობს და მთელი იურიდიული ბაზა არის ერთი პატარა ოთახი, მე გათეთრების ინფორმაციამ გაჟონა, რატომ ენდობიან პანამაში, ოფშორში, სადღაც თავის მილიონებს. კი, სიკეთე არის, გასაიდუმლოებულია და რაღაცა, მაგრამ მეორეც შეიძლება რომ დაგეკარგოს და კაფეორაც იყოს დაკარგებისას. აი ზუსტად ისაც ონლაინ შეცხებზე ვთქვი, იმიტომ რომ სამართლებრივი ბაზაა. ენდობიან სახელმწიფოს იმ სისტემას, სადაც არის გარანტია, რომ ფული არ დაგეკარგება და ინფორმაცია არ დაგეკარგება. იქ აკერება მოიპაროს. ანუ ისე თქვენ გირჩის თემაზე ვერ გადავიდე. იგი საქართველოს ეკონომიკასთან დაკავშირებულ მოამრავ ტელეჩანაწერებს, ან როგორ იქნებოდა ლარი და დამოუკიდებლობა, როგორ ვაღწევდით. პირადად ჩემი გამოცდილებიდან, იმიტომ რომ 95-დან მოყოლებული ვარ, პერესტროიკა დაიწყო მთელი ამ ხნის განმავლობაში, რაც კი რამე მომხდარა საქართველოს ისტორიაში, ყველაფერმა ჩემ თვალწინ გაიარა და 80% ჩემი მონაწილეობით გაიარა. ამ დეპუტატი ვიყავი, ამ ბანი პრეზიდენტი, ამ ვიცე პრეზიდენტი, ამ და საკუთარი გამოცდილების, ასე ვთქვათ, შესახებაც. მოკლედ, და ერთ-ერთი ცენტრალური არის გეშის თარგმანები და არ შეჩერდეთ, რა, ეს მინდა გეთქვა, არ შეჩერდეთ. ყოველ ახალ თქვენს თარგმანს უყურებ მე სიამოვნებით. მადლობა ბატონო რომან, ძალიან დიდი ჩემთან მოსვლისთვის და დანაშაულობისთვის და საუბრისთვის. იმედია კიდე ხშირად ვისაუბროთ ერთად. მადლობა ჩვენს მაყურებელს, ვინც გიყურა და მეგობრებო თვითონ გაგვარცელეთ, დაგვაშიარეთ. მადლობა მასა თქვენ და აბა ხვალამდე მე დაგემშვიდობებით.